ქრისტე აღსდგა. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ვარკეთილში მდებარე წმინდა ვახტანგ გორგასლის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი შიო ასლამაზიშვილი. მოგესალმებით მამაშიო. მოგესალმებით, მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ იმ მუშაობისთვის, რასაც ეწევით და იმისთვის, რასაც ქართველი ხალხისთვის აკეთებთ, რომ უფრო მეტად გათვითცნობიერებული იყონ საეკლესიო საკითხებში. მადლობა. უღრმესი მადლობა თქვენ მობრძანებისთვის, უღრმესი მადლობა. თქვენ მადლობა. ჩვენი გადაცემა ყოველთვის იწყება ბავშვობის გახსენებით. ყველანი ჩვენი ბავშვობიდან მოვდივართ, როგორც ჩვენი დიდი მწერალი ბატონი გურამ დეჩანიშვილი იყო და უდიდეს კვალს აჩვენს ჩვენზე ეს ბავშვობა. ხანდახან იმასაც ვამბობთ ხოლმე ძალიან ხშირად, რომ ბავშვობა ამა თუ იმ ადამიანთან ერთად რომ არ გაგვეტარებინა, ამ ადამიანს რომ ჩვენზე უდიდესი შთაბეჭდილება არ მოეხდინა, მისი სითბო რომ არ გქონოდა, ჩვენ სხვანაირი ადამიანები ვიქნებოდითო. თქვენ როგორი ბავშვობა გქონდათ და თუ იყვნენ თქვენს ბავშვობაში ასეთი ადამიანები, ვინც დღესაც ძალიან თბილად გახსენდებათ, ან ვისთანაც დღესაც თქვენ ძალიან ახალგაზრდა ბრძანდებით და მიგესვლებათ და ჯერ კიდევ შეგიძლიათ რომ ჩაიხუტოთ და უთხრათ რომ ძალიან გიყვართ. დიახ. რა თქმა უნდა, სხვათა შორის მიფიქრია მაგაზე, რომ აი ეს ადამიანები, ვინც დიდი კვალი დატოვა ჩემს ცხოვრებაში, ეს იყო მართლაც ესეთი განსაკუთრებული პერიოდია ბავშვობა ყველას ცხოვრებაში და მადლობა ღმერთს, რომ მშვიდობიანი და ასე ვთქვათ, ლაღი ბავშვობა მქონდა ჩემი მშობლების დამსახურებით, რისთვისაც მინდა რომ მადლობა გადაუხადო მათ და აი ბავშვობა ზოგადად ჩემთვის პირადად, აი როცა პირველად გავიგებ ბავშვობას, ყოველთვის ასოცირდება იმასთან, რაც დღესდღეობით უფრო ესე ვთქვათ, მაკლია. ეს არის ჩემ მშობლებთან გატარებული პერიოდი პირველ რიგში, ჩემ პაპა-ბებიასთან გატარებული პერიოდი. მართალია ამ ხრივ ცოტა დაჩაგრული ბავშვობა მქონდა, იმიტომ რომ მამა იყო ძალიან მცირე ასაკის 3-4 წლის, როცა თავის მშობლები გარდაეცვალა და მასზე მეურვეობა სრულად ბებია მიკისრა და მამის მხრიდან ამ ხრივ დაჩაგრული ვიყავი, მაგრამ შეცვალა ეს ან ჩაანაცვლა ესე ვთქვათ, ეს სიყვარული დედაჩემის მამამ და დედაჩემის დედამ, რომლებიც დედაჩემის დედა ახლახან გარდაიცვალა და დიდი ამაგი აქვს ჩემზე დაბადების დღეებიდან მოყოლებული ბოლომდე და ძალიან უხაროდა ჩემი ეს გზა, რასაც მე გავდიოდი, ჩემი სასულიერო გზა და ხოლო მამის მხარეს რაც შეეხება, მამას ყავდა ძალიან ესეთი კეთილშობილი დეიდა, რომელმაც გაზარდა და ეს სიყვარული მთლიანად და ბიძა რა თქმა უნდა, დეიდის მეუღლე, რომელმაც ასე ვთქვათ, შემიცვალა ეს მამის მშობლების სიყვარული და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სოფელში არ გქონდა ჩვენი დასარჩენი სახლი მამა-პაპის, ესე ვთქვათ, მათი კარი იყო ყოველთვის ჩვენთვის ღია და ნახევარზაფხულს დედის მხარეს საგარეჯოში ვატარებდი, ხოლო მეორე ნახევარს ვცდილობდით ხოლმე, რომ გურჯაანის რაიონი არის ჩვენი სოფელი ვაზისუბანი და იქ გაგვეტარებინა ხოლმე და ისთვისაც მადლობა მათ. სკოლის პერიოდს როგორ გაიხსენებდით? რა იყო თქვენი საყვარელი თამაში, ვთქვათ, როდესაც სკოლაში ან სკოლის გარეთ, ვთქვათ, ბავშვებთან ერთად თამაშობდით? 1993 წელს დავიბადე და ისეთი განსაკუთრებულად დასამახსოვრებელი პერიოდი არის ჩვენი თანამედროვე ქვეყნის ისტორიაშიც და ჩვენთვისაც, იმიტომ რომ რაღაცა ესეთი პერიოდი გამოვიარეთ, გაჭირვება, უშუქობა და მადლობა ღმერთს, რომ ძალიან გამიმართლა, რომ ჩემმა მშობლებმა იქვე სახლთან ბერი გაბრიელ სალოსის, დღევანდელი ბერი გაბრიელ სალოსის გამძირზე ვცხოვრობ, წმინდა ბარბარეს ტაძართან ახლოს და იქ მდებარეობდა, ესე ვთქვათ, კერძო სკოლა, რომელიც ორიენტირებული იყო, რომ ბავშვისთვის არა მხოლოდ ესე ვთქვათ, საერო განათლება მიეცა, არამედ დილა იწყებოდა ლოცვით, იყო რაღაც აქტივობები, ისეთი სპორტული წრეები, რომლებზეც დავყავდი მშობლებს, სხვათა შორის ისწავლებოდა პირველივე კლასიდან რელიგია, რომელმაც ჩემზე აი ფიქრობდა თამამად ვიტყვი, რომ როცა დავფიქრდები თუ რამ განაპირობა ჩემი სასულიერო პირად ესე ვთქვათ, ჩამოყალიბება ყოველთვის ვახსენებ ერთ ადამიანს, რომელიც იყო ჩემი რელიგიის მასწავლებელი. ეს გახლავთ დღესდღეობით ჩვენი ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის მღვდელმსახური მამა ბასილ ნიკაცაძე. დიდი სიყვარულით მოვიკითხავ. აი მაშინ ერისკაცი იყო და ძალიან ცოტანი ვიყავით ხოლმე კლასში 8 ბავშვი ვიყავით და ცდილობდა რომ ეს ყოველდღიურად ეს სათქმელი რაც ასე ვთქვათ ბიბლიის სწავლით გამოიხატებოდა და სახარების
ვთქვათ, ქადაგებით ჩვენ გულებამდე ჩვენებურად მოეტანა პირველი მეორე კლასელის საბავშვო ენაზე და შემდგომში უკვე მე-6 კლასიდან შევიცვალე სკოლა და ჩემი დასაბედნიეროდ იქაც გაგრძელდა ეს რელიგიის გაკვეთილები, ოღონდ იქ ძალიან ცოტა დრო ეთმობოდა შედარებით და დიდი როლი ითამაშა ამან ჩემს ცხოვრებაში და ჩემი პროფესიის თუ შეიძლება რომ ასე დავარქვათ, ჩემი მიზნების ჩამოყალიბებაში და დღევანდელ ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ აი ძალიან მნიშვნელოვანია წერანას ვახსენეთ, რომ ბავშვისთვის ის რა გარემოშია, რა ხედვით იზრდება და აი თუნდაც მშობლები, გარშემო მყოფები, მასწავლებლები რას უნერგავენ, რის სიყვარულს უნერგავენ, ღვთის სიყვარულს, ღვთის შიშს და შემდგომში ეს აისახა უკვე ჩემს მერე უკვე როგორც ჩამოყალიბებული და ესე ვთქვათ შემდგარი ადამიანის არჩევანში და მადლობა ამისთვის მათ და უფალს პირველ რიგში. მამაშო, კითხვა თუ გიყვარდათ? ეხლა რომ ტყუილი რო თქვა რომ ძალიან ესეთი ბავშვი ვიყავი რომ ბევრს კითხულობდი თქო, მეტი შეიძლებოდა გამორჩეულად სკოლაში ქართული ენა და ლიტერატურა მიყვარდა, იმიტომ რომ აი ვიხსენებდით იმ დღესაც ოჯახში რომ პირველი კლასელია ჩემი ბავშვი და ლექს ვასწავლიდი რაღაცას პირველი კლასის დონეზე და უცბად ამ მომენტივდივდა თავში რომ ესე იგი იმდენად მიყვარდა ქართული ლექსები და ქართველი პოეტები განსაკუთრებით რომ ვცდილობდი რომ ესე იგი წიგნს რო უკან გადავშლიდი და იყო რაღაც 1 თვის ან 2 თვის შემდეგი მასალის გაკვეთილი, ვცდილობდი რომ ეს ლექსი იმდენჯერ წამეკითხა რომ ეს გაკვეთილი რომ მოვიდო და უკვე ზეპირად ვცოდნოდა და მასწავლებელსაც უხაროდა ხოლმე და მეც უკვე ესე ვთქვათ მოსამზადებელი აღარ მქონდა სკოლისთვის ლექსი და რა თქმა უნდა, აი განსაკუთრებით მიყვარდა ქართული ენა და ლიტერატურა, სხვათა შორის გეოგრაფიას დიდ ყურადღებას ვაქცევდი, იმიტომ რომ მაინტერესებდა ეს მსოფლიო რუკის წაკითხვა და ესეთი თან დაემთხვა რომ დამრიგებელი, როდესაც სკოლა შევიცვალე, მოვიკითხავ მას დიდი სიყვარულით ქალბატონი ნანა გოგაშვილი, გეოგრაფიის მასწავლებელი ბრძანდებოდა. ეხლაც ასწავლის სკოლაში 99 საჯარო სკოლა დავასრულე, ნახევარი 6 წელი ვახსენე დიახ საერო გიმნაზიაში შავნაბადაში ვიარე, ხოლო შემდეგ უკვე ისიც ახლოს ვემდებარეობდა 99 საჯარო სკოლა დავასრულე და ესე ვთქვათ ცოტა დაჩაგრული ვიყავით იმ მხრივ რომ პირველი 12 კლასი და პირველი საატესტატო გამოცდა მოგვიწია. ცელქით ვიყავით ეს მეტად. ცელქი ვიყავიო, აი იმდენად წყნარი ვიყავი რომ ჩემ თავზე ვიტყვი რომ ცელქი არ ყოფილა რომ ჩემი თავის ქება გამომივა, მაგრამ ნუ ჩემი მშობლებიდან და ჩემი ნათესავებიდან, ბიძაშვილებიდან გამომდინარე აი ვინც ჩემზე ამბობს ბავშვობას ვინც იხსენებს, ამბობენ რომ ყველაზე წყნარი ბავშვი ვიყავიო. მამა ჩემი ხუმრობდა ხოლმე, ჩემს დაზე იმედი არ ეწყინება, ვიცი რომ არ ეწყინება, რომ ჩემი დაზე ამბობდა ხოლმე რომ ეს ბიჭი უნდა ყოფილიყო ისეთი ცელქი იყო და აქტიური ცელქიც აი არ ქვია, აი არასდროს არ ვამბობ ჩემ ბავშვებზე რომ ცელქები არიან თქო, იმიტომ რომ ჩემი აზრით აი ბატონი შალვა ამონაშვილი ხშირად ამბობს ხოლმე რომ ბავშვი უნდა იყოს აქტიური, იმიტომ რომ ეს აქტიურობა და ეს ასე ვთქვათ სწრაფვა რაღაცისკენ ინტერესი შემდგომ უკვე მას აძლევს იმის საშუალებას რომ უფრო მეტად გააცნობიეროს გარემო მიხვდეს რა ინტერესებს, რა სურვილები აქვს, რა მისწრაფებები აქვს და რაღაც ჩაკეტილობისკენ კი არ მიდის, უფრო ესე ვთქვათ ხალისისკენ და ნუ მაგ მხრივ მე აქტიური არ ვიყავი ჩემი დისგან განსხვავებით. მაგრამ როგორც ყველა ბავშვი იყო სკოლის ეზოში, ესე ვთქვათ სტადიონი, სადაც ფეხბურთი მიყვარდა განსაკუთრებით კარგად ვერ ვთამაშობდი, მაგრამ ვცდილობდი ხოლმე რომ ჩემ მეგობრებთან ერთად გამეტარებინა დრო და აი წეგან თქვენ ბრძანეთ რომ ძალიან სამწუხარო არის, მე ვცდილობ რომ ჩემ ბავშვებს ნაკლებად მივცე ამის საშუალება და ნაკლებად დაუთმონ თავისუფალი დრო ტელევიზორის ყურებას, იგივე აი ამ მობილური ტელეფონის გამოყენებას. ჩვენ დროს ეს არ იდგა ეს საშიშროება ჩვენ წინ, იმიტომ რომ კი იყო რაღაც გასართობი მაშინაც კომპიუტერი, სათამაშო, მაგრამ აი ეს ურთიერთობა რაც ერთმანეთში, მეგობრებში, კლასელებში, სკოლის გარეთ ყალიბდებოდა, ვფიქრობ, რომ მეტად მნიშვნელოვანი იყო ვიდრე სკოლის შიგნით გაკვეთილზე ყოფნის პერიოდი, რადგან იქ მეგობრობდი ადამიანთან და ახალ მეგობარს იძენდი, რაღაც შენში აღმოაჩენდი, რომ თურმე რაღაცა სხვა მისწრაფება ბავშვი აქტიურია, ჭირდება მას გართობა, ურთიერთობა, ფიზიკური განვითარება და
აი ჩვენთან მეწეგან ვახსენე რომ ამ ხრივ ჩვენთან სკოლაც ძალიან ესე ვთქვათ გვაძლევდა ამის საშუალებას დიდი დრო ეთმობოდა ფიზკულტურის გაკვეთილს კარგი მასწავლებლები იყვნენ რომლებიც ესე ვთქვათ ცდილობდნენ რომ ბავშვი განვითარებულიყო და ასევე აი გავიხსენებ რომ ჩვენ სკოლაში ისწავლებოდა ჭადრაკი რომელიც ძალიან მიყვარდა ბავშვობიდან და პირველივე კლასიდან ვიცოდი ჭადრაკის თამაში და მე ნუ რაღაც ეტაპზე შეჩერდა ეხლა ჩემ ჭადრაკის განვითარება, ჭადრაკის ცოდნის განვითარება, მაგრამ ოჯახის წრეში მამასთან, დედასთან ერთმანეთში ვთამაშობდით, ნუ ფიზიკურთან ერთად ეს რაღაცა გონებრივი დატვირთვაც ხდებოდა და ვიცი, აი ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი არის ეს ბავშვისთვის. თუ გახსოვთ თქვენი პირველი ნაბიჯები ეკლესიაში, თქვენი ნაცლობა თუ გახსოვთ, რამდენად მორწმუნენი იყვნენ თქვენი მშობლები? მადლობა კითხვისთვის, იმიტომ რომ ეს ჩემთვის რაღაც განსაკუთრებული პერიოდი არის და განსაკუთრებულ მოგონებებთან ასოცირდება და განსაკუთრებულ პიროვნებებთან, იმიტომ რომ ღვთისმადლით ჩემი მშობლები უკვე ჩემი დაბადების მომენტიდან უკვე ეკლესიის არა მარტო ნათლობით იყვნენ ეკლესიის წევრები, არამედ უკვე აღმსარებლები, მაზიარებლები და იმ საეკლესიო საიდუმლოებებში მონაწილეობდნენ, რასაც ქვია ის 7 საიდუმლოდან რამოდენიმე რასაც ერისკაცი ასე ვთქვათ ასრულებს და მინდა რომ აღვნიშნო რომ განსაკუთრებული როლი ითამაშა ამაში ჩემი ოჯახის დედაჩემის და მამაჩემის პირველმა მოძღვარმა დღეს ქაშვეთის წმინდა გიორგის ტაძრის მღვდელმსახურმა დეკანოზმა დიმიტრი სუხიტაშვილმა რომელმაც როგორც აი დედაჩემის და მამაჩემის ცნობიერებაში შეცვალა ბევრი რამე და ასწავლა მათ ასევე ჩემში რადგან პირველად მან ჩამაცვა სტიქარი პირველად საკურთხეველი დამათვალიერებინა მაჩვენა რომ აი აქ ესეთი რაღაც შეხმატკბილებული ხდება რაც გარედან არ ჩანს და თვლიდა რომ იყო საჭირო რომ ცოდნოდა ეს და რამაც მე განაპირობა რასაკის იყავით 10 წლის ვიყავი პირველად მახსოვს ზუსტად რომ 13 იანვრის საღამო იყო საღამოს ლოცვა როცა პირველად საკურთხეველი მაჩვენა და შემდგომ უკვე სტიქრი ჩემოსა და მითხრა რომ ეს მოხდა ქაშვეთის წმინდა გიორგის ტაძარში მაშინ არქიმანდრიტი სოგრატი იყო წინამძღვარი აი არ შემიძლია რომ არ აღვნიშნო რომ ძალიან ესე ვთქვათ მიუხედავად იმისა რომ ასაკში იყო უკვე და ფიზიკური უძლურება ჰქონდა ყოველი წირვის ბოლოს ძალიან გულითადად გლოცავდა გვიხსნიდა იმ საიდუმლოებების მნიშვნელობას არ შემიძლია რომ არ აღვნიშნო რომ ბავშვი შეიძლება რაღაც ასაკში მშობლებიდან გამომდინარე დაესწროს წირვალოცვას მშობლებიდან გამომდინარე ჩაიცვას სტიქარი მაგრამ არის რაღაც გარდამტეხი მომენტი ადამიანის ცნობიერებაში და ცხოვრებაში როცა აი თვითონ ირჩევს მოწონს ეს ყოველდღიურობა მას უნდა რომ ჩაერთოს ამ პროცესში რასაც საეკლესიო მსახურება ქვია მიიღოს მონაწილეობა წიგნის მკითხველი იქნება მე დავითნე იგივე თუ სტიქაროსანი უბრალოდ დამხმარე რომელიც შეიძლება ელემენტარული საცეცხლური მიაწოდო მღვდელს მაგრამ შენთვის ეს იმდენად მნიშვნელოვანი იყოს რომ შეცვალოს შენი ცხოვრება და უახლოვდე უფალს იესო ქრისტეს და შემდგომში განაპირობოს შეიძლება ყველა ვერ გახდეს სასულიერო პირი მაგრამ შენი ყოველდღიური ურთიერთობა ქრისტესთან ჩამოყალიბდეს და არ დაკარგო. დიახ. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ცხოვრების გზაზე. ყველა სასულიერო პირი რა თქმა უნდა ვერ გახდება, მაგრამ ის მოწიწება, ის სიყვარული რაც ბავშვობაში უკვე მარცვალივით ასე რომ ვთქვათ, დავარდება ადამიანის გულში ის არ არსებობს რომ არ გაღვივდეს. თავარი არის მას მივცეთ დროზე ბიძგი, მივცეთ მას სულიერი საზრდო იმ პერიოდში, როდესაც მას ეს სჭირდება სწორედ. თუმცა მამაშიო თქვენ რადგანაც ეს ბრძანეთ, სად გადის ეს ოქროს ზღვარი? რომ როგორ დავრჩეთ, დავტოვოთ ჩვენი შვილები ეკლესიის წიაღში. ძალიან ესეთი შეკითხვაა და გეთანხმებით რომ აი არსებობს ყველა ეპოქაში. აი ვერავინ ვერ იტყვის რომ იყო პერიოდი როცა ეს დაუშვათ 90-იანი წლების ბოლო იყო ჩვენი ბავშვობა. ვერავინ ვერ იტყვის რომ ეხლა რთული პერიოდია და მაშინ მარტივი პერიოდი იყო. მაშინ იყო ის დანატოვარი, რასაც საბჭოთა კავშირის დროინდელი დანატოვარი ცნობიერება ქვია ჩვენ წინაპრებში. პაპის თაობაში რომ აი მღვდლის მიმართ, ეკლესიის მიმართ. კი, შეიძლება სადღაც იყო, დიახ, აი პროტესტი. რაც სამწუხაროა ძალიან, მაგრამ ღმერთმა აი რაღაცნაირად
არ დატოვა თავისი ქვეყანა ჩვენი საქართველო და უწმინდესის აი მინდა რომ აღვნიშნო რომ ხანდახან ვერ ვიაზრებ ხოლმე რომ იმ ეპოქაში მომიწია ცხოვრება და მით უმეტეს სასულიერო პირად ხელდასხმა რასაც ჩვენი უწმინდესი დაუნეტარესი ილია მეორის ეპოქა ქვია იმიტომ რომ ვიხსენებდით რამოდენიმე დღის წინაც რომ ჩვენი ეკლესია იყო ძალიან სავალალო მდგომარეობაში არა მარტო ფიზიკურად არამედ სასულიერო პირების რაოდენობა ძალიან ცოტა ხალხის ეკლესიაში მოსვლა განაპირობა თვითონ პატრიარქის უშუალო ღვაწლმა და აი ალბათ იყო რაღაც პერიოდი როცა ეს მასიურად მოვიდა ახალგაზრდობა ტაძარში მაგრამ და შეინიშნება რა თქმა უნდა ჩემი დაკვირვებითაც კლება მე ახალი სასულიერო პირი ვარ ჯერ მაგრამ მაინც აი ვთვლი რომ ახალგაზრდების სიმცირე არის და სამწუხაროა მაგრამ ვფიქრობ რომ აი ადამიანმა იმ პერიოდში როცა აი ჩამოყალიბება ხდება ადამიანის ცნობიერების უნდა აიღოს თავის თავზე ეს რთულია რა თქმა უნდა რომ საეკლესიო მსახურებებში აი ბევრი ამბობს რომ მე წამს ღმერთის მაგრამ არ შემიძლია რომ ყოველ შაბათ-კვირას ტაძარში მსახურებას დავესწრო ბევრი გვაქვს სამუშაო ჩემი აზრით ამ მხრივ იმიტომ რომ აუხსნათ ბავშვებს რომ რატომ არის მნიშვნელოვანი ქრისტესთან თანაზიარება და წმინდა ზიარების მიღება ადამიანისთვის განუწყვეტლივ რატომ არის წირვალოცებზე დასწრება მნიშვნელოვანი და არა რაღაცა შიგადაშიგ ტაძარში შემოვლა და ეს აღმსარებლობა იმიტომ რომ ჩვენ როცა აი ამას გავითავისებთ და ჩვენ შვილებსაც ასეთი სულისკვეთებით გავზრდით ვფიქრობ რომ ნაკლები საცდური იქნება ნაკლებად დავემორჩილებით ამ ქვეყნიურ რაღაცა საცდურებს იმიტომ რომ ყველა დროებას თავისი რაღაცა აქვს უარყოფითი რომელმაც შეიძლება რომ ჩვენზე ზეგავლენა მოახდინოს მაგრამ ჩვენი პიროვნული ნება თუ იქნება ღვთის მადლი და რა თქმა უნდა ჩვენი მცდელობა მეცადინეობა ღმერთი არ დაგვტოვებს და მოგცემს მადლს რომ ვიყოთ მისი ეკლესიის ღირსეული წევრები და ნამდვილად ამინ ღმერთმა ქნას მართლაც მამაშიო დიახ ღმერთმა ყველა შეაძლებინოს დიახ აი ეს არის მთავარი მშობელსაც და ბავშვსაც და იმ სასულიერო პირებსაც რომელზეც ძალიან ბევრია დამოკიდებული აი ძალიან მინდა რომ აქვე დავამატო აი ამ საკითხთან დაკავშირებით რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის აი ზოგმა შეიძლება თქვას რომ მე არ უშლი ჩემ შვილს რომ ტაძარში იაროს მაგრამ მშობლის მაგალითი ძალიან მნიშვნელოვანია მე რომ შემეკითხონ ეხლა და ჩვენ კითხვაშიც იყო რომ აი ეს ჩვენი ეკლესიური ცხოვრება, რა თქმა უნდა, ბავშვობიდან, მოძღვრიდან მოდის, მაგრამ პირველი, ვისთანაც ყველაზე დიდ დროს ატარებ და ვინც შენთვის მაგალითი არის მშობელი. და მე გავიხსენებ და ასე ვთქვათ, ძალიან ისეთ ფილად მახსენდება ხოლმე რომ მამა ჩემი, რომელმაც ესე ვთქვათ, დილის ლოცვები ისე არ ამბობდა დილის ლოცვებს, თუ გვერდით არ ამოგვიყენებდა ხოლმე და აი ისე კი არა რომ რაღაც აი წიგნი დაიკავე, წაიკითხე და ახლა ეს დაიმახსოვრე. უბრალოდ ეს იმდენ ხანს ხდებოდა და იმდენი ერთად იმდენჯერ გვიწევდა ლოცვის მოსმენა, მამის ლოცვის ხმამაღალი ნათქვამის, რომ ჩვენ გავითავისეთ უკვე რამდენიმე ხნის მერე ჩვენით ვამბობდით მამაო ჩვენოს და აი ვფიქრობ რომ მშობლების ყვალი და მშობლების ასე ვთქვათ მაგალითი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როცა ხედავ რომ შენი მშობელი აღსარებას ამბობს და ეზიარება, მე შენ უკვე ის აღარ გიჩდება რომ რაღაცა პროტესტი აღარ გიჩდება დიახ. უკვე იცი აი მადლობა ღმერთს რომ აი ჩემი სამი ქალიშვილი მყავს და თავიდან რაღაცა ისე გაუკვირდათ ჩემი ხელი და რომ მიიღეს წმინდა ზიარება, მაგრამ მე რამდენიმე მოსვლის მერე უკვე უხაროდათ რომ უკვე მამა გვაზიარებს და მადლობა ღმერთს ამისთვის. თქვენ როგორი მამა ბრძანდებით, რამდენად ხართ ბავშვების ცხოვრებაში ჩართული, რამდენი შვილი გყავთ, აი ამ ყველაფერზე რომ გითხრათ. მოგახსენებთ, ესე იგი ღვთის წყალობით სამი ქალიშვილი ყავს, უფროსი ნანა 7 წლის. პირველ კლასელი არის და ეს ახალი ცხოვრება და ახალი ეტაპია მის ცხოვრებაშიც და ჩვენ ცხოვრებაშიც, იმიტომ რომ მივხედავად იმისა, რომ დიდი ხანი არ არის რაც სკოლა დავასრულე, რაღაცნაირად მოწყვეტილი ვიყავი ამ სფეროს და ჩემმა ბავშვმა დამაბრუნა სკოლაში. ვცდილობ რომ თავისუფალ დროს, როცა წირვის დღე არ არის ან დილით ადრე არ ვარ სადმე წასასვლელი, მე მივიყვანო სკოლაში. თვითონაც სიამოვნებს ბავშვებიც აღნიშნავენ, რომ აი სასულიერო პირი ყავს მამა და რაღაცა სასიხარულოა მისთვისაც და მე მიკვირს და მიყვარს რომ ჩემი შვილი ასე დადებითად მოიხსენებს და უყურებს ამ
ფაქტორს. მეორე ქალიშვილის სახელი არის ელენე, რომელიც 4 წლის ახლახან შესრულდა და მესამე ქალიშვილი მართა, რომელიც 3 წლის ხდება აგვისტოში და ეს ორივე ბაღში დადიან. ბაღით სახლთან ახლოს მდებარეობს. მადლობა ღმერთს, რომ დედა ჩემი და ჩემი მეუღლე მირანდა ჩხარტიშვილი, ჩემი მეუღლე, ესე ვთქვათ, განსაკუთრებულ დედობას და დედა ჩემი განსაკუთრებულ ბებიობას უწევს, იმიტომ რომ ძირითადად სკოლაში მაინც ჩემი მოუწლელობის გამო მათ დაყავთ. მათ გამოყავთ გაკვეთილებს ისინი ამზადებინებენ და რა თქმა უნდა მეც ჩართული ვარ შეძლების დაგვარად. მინდა რომ უფრო მეტი დრო დაუთმო, მაგრამ სამწუხაროდ ზოგჯერ ვერ ვახერხებ და აი მართლაც განსაკუთრებული პერიოდია და ბავშვისთვის განსაკუთრებულად დასამახსოვრებელია, როცა მამაც და დედაც თანაბრად არიან მის აღზრდაში ჩართულები და მადლობა ღმერთს ამისთვის. მე მაინტერესებს, როგორ მიიღეთ სასულიერო პირობის გადაწყვეტილება? თქვენ ბრძანეთ, რომ როდესაც სტიქარი ჩაიცვით, მაგრამ იქამდე ხომ არ აგირჩევიათ სხვა პროფესია, ხომ არ გქონდათ, თქვათ ისე სხვა პროფესია არჩეული და შემდეგ უკვე სასულიერო პირობაზე შემდეგ დაფიქრდით, ან პარალელურად დაიწყეთ, თქვათ, სწავლა, თუ პირდაპირ სასულიერო სემინარიაში ჩააბართ? როგორც ასეთი სასულიერო პირობის გამო, რა თქმა უნდა, გულის სიღრმეში სადღაც ვფიქრობდი, რომ აი როცა სტიქარი გაცვი ამდენი წელი ტაძარში მსახურობ, შეიძლება რომ რაღაც განვითარება ასეთი მოყვეს, რომ ოდესღაც მეც დიაკონი გავხდე და ვიმსახურო, რატომღაც ესე ვთქვათ წარმოუდგენლად მიმაჩნდა და რაღაცნაირად აი ესე ვთქვათ, რომ აი გადაწყვეტილება, რასაც ქვია სასულიერო პირობის, თავისთავად მოვიდა ამ რამდენიმე წლიანი ბავშვობიდან მოყოლებული მსახურებით, რისთვისაც მადლობას ვუხდი ღმერთს. აი მინდა აღვნიშნო, რომ ჩემი სტიქაროსნობის პერიოდში განსაკუთრებული გავლენა მოახდინა, როცა სამების საკათედრო ტაძარი აშენდა და უკვე გაიხსნა და პირველი წირვალოცვა იქ აღევლინა, მაშინ მიტროპოლიტმა დანიელმა მამა ჩემის თხოვნით, ესე ვთქვათ, გადავედი, უწმინდესთან მიმეყვანა, უწმინდესმა სტიქარი მეკურთხა თვალებიდან, ეხა არ ამომივა ის ვთქვათ კადრი, როცა უწმინდესთან მივედი, არ მახსოვს 12-13 წლის ასაკში მან წყალი ასხურა სტიქარს და იმის მერე სამების საკათედრო ტაძრის სტიქაროსანი ვიყავი და შემდგომში უკვე დიაკონიც 2024 წლიდან 1 წელი მომიწია ამ დიდებულ ტაძარში მსახურება, მადლობა ღმერთს ამისთვის და აი რაღაცნაირად თავისთავად მოვიდა. მე როდესაც პროფესიას ვირჩევდი და სკოლა დავამთავრე, ვიცოდი გადაწყვეტილად, რომ სასულიერო სემინარიაში მინდოდა ჩაბარება და სასულიერო განათლების მიღება, მაგრამ ჩემი მშობლების თხოვნით განსაკუთრებით დედა აქტიურობდა, რომ აი თუ არ გაქვს ესე ვთქვათ ჩამოყალიბებული აზრი იქნებს საერო განათლებაც მიგეღო და შემდგომში ეს არჩევა მოუხდარიყო. უფრო დედის თხოვნით ჩავაბარე საერო უნივერსიტეტში ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე, რატომღაც რაღაცნაირად მაინტერესებდა ეს სფეროც, მაგრამ ვფიქრობდი შემდგომში, რომ ორ პროფესიას, ესე ვთქვათ, ვერ დავეუფლებოდი, რატომღაც ვერ დაუთმობდი იმხელა დროს და ენერგიას და შემდგომში ჩავაბარე 2011 წელს თბილისის სასულიერო სემინარიაში, რომელიც 2015 წელს დავასრულე ბაკალავრიატის ხარისხი და 2015 წელსვე ჩავაბარე სასულიერო აკადემიაში, რომელიც 2018 წელს დავასრულე. აქედან მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მთლიანად სასულიერო სემინარიის და აკადემიის კოლექტივს, პროფესორ მასწავლებლებს, რექტორს, პროტოპრესვიტერ გიორგი ზვიადაძეს, რადგან აი თვითონ მამა გიორგი იყო ის ადამიანი, ვინც პიროვნულად ამდენი საქმის პარალელურად ცდილობდა, რომ ყოველდღიური ურთიერთობა ქონოდა სტუდენტებთან. ის პრობლემები მოესმინა და ჩვენ გულთან მიეტანა და შემდგომში უკვე თუ რაღაც ისეთი პრობლემა იყო, თავად ცდილობდა აღმოფხრას და ყველანაირად გვერდში გვედგა სტუდენტებს, მადლობა მას ამისთვის და მადლობა უფალს, რომ მომეცა იქ სწავლის საშუალება და მივიღე სასულიერო განათლება. მამაშიო, როგორი განცდა იყო, როდესაც მღვდლად ჯერ დიაკვნად, შემდეგ მღვდლად ხელი დაგასხეს, სად მოხდა ეს და რომელი იყო პირველი ტაძარი, რომელშიც თქვათ უკვე როგორც სასულიერო პირი მსახურობთ? დიაკვნად ხელდასხმას, რაც შეეხება ისტორიულ ბოლნისის სიონში მოხდა ჩემი დიაკვნად ხელდასხმა უძვირფასესი ადამიანის მთავარეპისკოპოსი ეფრემის ხელით, რისთვისაც მადლობას მოვუხდი მას და 2024 წლის 21 აპრილს დამასხეს ხელი დიაკონად და შემდგომში უკვე
25 წლის 22 მარტს მოხდა ჩემი მღვდლად ხელდასხმა უკვე მიტროპოლიტ დანიელის მიერ. მადლობა მეუფეს ამისთვის და ამ დიდი თქვა სულიერი სიხარულისთვის, იმიტომ რომ დღემდე მიუხედავად იმისა, რომ დიაკნობიდან 1 წელი შემისრულდა 2025 წლის 21 აპრილს, დღემდე იმ ასე ვთქვათ თაბეჭდილების და იმ მადლის და იმ წყალობის ქვეშ ვარ და ჯერ ვერ გავიაზრე ბოლომდე, იმიტომ რომ ეს რაღაცა წყალობა აღვთისა შენზე დაშვებული, როცა შენზე ხდება ხელდასხმა. პასუხისმგებლობა რა თქმა უნდა დიდი, რისთვისაც ვეცდები რომ არ დავიშურო ჩემი ძალა და ღონე, რომ მოვახმარო ჩემი თავი ეკლესიას და ჩვენს დედა ეკლესიას. თუ ჩემი მხრიდან ვინმე შემოემატება და ქრისტემდე მიმყონებელი ვიქნები, ჩემზე ბედნიერი ადამიანი არ იქნება. მადლობა ჩემ ხელდამსხმელებს ამისთვის, მადლობა უწმიდეს და უნეტარის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს და მადლობა კომისიის, სამღვდელო კომისიის წევრებს მეუფე შიოს თავმჯდომარეობით. მადლობა მათ. ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო ინტერვიუსთვის, ჩვენს მაყურებელს კი. კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენთან სტუმრად ბრძანდებოდა ვარკეთილში მდებარე წმინდა ვახტანგ გორგასლის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი შიო ასლამაზიშვილი. გამშვიდობებით.